პროექტი გრეტა, წვანე ეკონომიკამ, კრადის სამთო ტურიზმი და ორგანული სოფლის მეურნეობა ხორციელდება ევროკავშირის და ევროკავშირის ორი ქვეყნის, შვედეთის და ავსტრიის თანადაფინანსებით. ეს ვიდეო შექმნილია ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის მხარდაჭერით. მის შინაარსზე სრულად პასუხისგებელია ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანა და შესაძლოა იგი არ გამოხატავდეს ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის შეხედულებებს. ფინანსური ინფორმაცია. ძირითადი აქტივების ღირებულება. მანქანა დანადგარები, შენობები, მიწები, სხვა ფიქსირებული აქტივები ამორტიზაციის პროცენტის მითითებით. აღწერეთ თქვენი პროდუქტის მომსახურების თვითღირებულების კალკულაცია და მიუთითეთ მოგების მარჟა. ჩამოწერეთ თქვენი ფიქსირებული დანახარჯები, დირექციის ხელფასი, ადმინისტრაციის ხელფასი, იჯარის ან ქირის გადასახადები, საერთო საწარმოო დანახარჯები, რეკლამაზე გასაწევი ხარჯები, დენის, წყლის და გათბობის ხარჯები, კომუნიკაციის ხარჯები, ტელეფონი, ინტერნეტი, სამივლინებო ხარჯები, სატრანსპორტო ხარჯები. ფინანსური ინფორმაციის აღწერის განსახილველად სასარგებლო იქნება განვიხილოთ კონკრეტული მაგალითი. წარმოვიდგინოთ, რომ არის ორსართულიანი კაპიტალური შენობა, რომელშიც არის მოწყობილი სასტუმრო სახლი, სადაც ვიზიტორებისთვის არის განკუთვნილი სასადილო ოთახი, სამზარეულო და ხუთი ნომერი. საქმიანობის დასაწყებად კომპანიას სჭირდება ხუთივე ნომრის კოსმეტიკური რემონტის ჩატარება, ასევე აღჭურვა მისი შესაბამისი ავეჯით და საჭირო აღჭურვილობით და ასევე სჭირდება თავად მეპატრონის და ერთი დაქირავებული პირის ტრენინგი სასტუმრო სახლის მომსახურეობის სტანდარტების საკითხებზე. მიზნობრივ მომხმარებლად სასტუმრო სახლი მოიაზრებს იმ სეზონურ ტურისტებს, რომლებიც გაზაფხული შემოდგომის პერიოდში გეგმავენ ჩამოსვლას რეგიონში და ასევე წლის განმავლობაში მივლინებით ჩამოსვლელ პირებს. ხამისთევის ღირებულება სასტუმრო სახლში დაგეგმილია, რომ იყოს სეზონური და მისი ფასი 50-დან 80 ლარამდე დღეში შეიცვლება, ხოლო ვახშმის ფასი სტანდარტული იქნება და მისი ფასი იქნება 35 ლარი. უნდა აღვნიშნოთ, რომ მაგალითში მოყვანილი ფასები და ღირებულებები პირობითია და არ შეიძლება იყოს აღებული საფუძვლად იმისთვის, რომ სხვა ბიზნეს გეგმა იყოს ამის საფუძველზე გათვლილი. ბენეფიციარი გეგმავს საქმიანობის განხორციელებას ინდმეწარმის სტატუსით, რომელსაც ექნება აღებული მცირე მეწარმის სტატუსი. პირველ რიგში უნდა აღწეროთ სასტუმრო სახლის ძირითადი აქტივები და როგორ შეიძლება ეს იყოს წარმოდგენილი ბიზნეს გეგმაში. ერთია, რომ ეს შეიძლება იყოს წარმოდგენილი ტექსტურად ყოველი აქტივის აღწერილობის მითითებით და ასევე რა თქმა უნდა უნდა დაგვავიწყდეს, რომ იყოს მითითებული ცვეთის კოეფიციენტი ყოველი აქტივისთვის. ასევე შეიძლება იყოს წარმოდგენილი ეკრანზე წარმოსახული სიის სახით. შემდეგ საკითხს წარმოადგენს ყოველი პროდუქტის მომსახურეობის თვითღირებულების კალკულაცია და ის უფრო მარტივია იყოს წარმოდგენილი ცხრილის სახით, რომელსაც ასევე თქვენ ხედავთ ეკრანზე. რაც შეეხება ხარჯების წარმოდგენას, აქ სასარგებლოა ხარჯები იყოს წარმოდგენილი მხოლოდ იმის შემდეგ, როდესაც თქვენ გეკნებათ უკვე შევსებული დანართები, რომლებიც არის მითითებული პუნქტი 1.11-ში, ეს გახლავთ თანხის მიმოქცევის უწყისი და მოგება ზარალის უწყისი, საიდანაც თქვენ მერე მონაცემებს გადმოიტანთ უკვე ქვემოთ მოყვანილ ცხრილში. ეს ვიდეო შექმნილია ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის მხარდაჭერით. მის შინაარსზე სრულად პასუხისგებელია ბიოლოგიურ მეურნეობათა ასოციაცია ელკანა და შესაძლოა იგი არ გამოხატავდეს ევროკავშირის, შვედეთის და ავსტრიის შეხედულებებს.